მოგესალმებით, ეს გადაცემა კვირის აქცენტია. მე ჟურნალისტი თაკო ფიქრიშვილი ვარ. დღევანდელ გადაცემაში მაჟორიტარული დეპუტატობის კანდიდატებს გაგაცნობთ. ორი კანდიდატი გვეყოლება სტუმრად. მანამდე, სანამ გაგაცნობთ სტუმრებს, გეტყვით, რომ ჩვენი გადაცემა 13 წუთის დაგვიანებით გადის ეთერში. ობიექტური მიზეზების გამო, ამიტომ სტუმრებმა ვერ მოიცალეს დროულად, რომ მოსულიყვნენ. რაც შეეხება სტუმრებს, ესენი არიან ახალციხე, ადიგენი, ასპინძა, ბორჯომის მაჟორიტარული დეპუტატობის კანდიდატები, ქართული მარშიდან ბატონი ოლექსანდრაშვილი და მარში ეროვნული მოძრაობა. ქართული მარში ეროვნული მოძრაობიდან ბატონი ოლექსანდრაშვილი და პატრიოტთა ალიანსიდან ბატონი დავით გოგიჩაშვილი, მადლობა მოგზანებისთვის და იმისთვის, რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში, ამიტომ რომ თითქმის ყველა კანდიდატს შევახმიანეთ, მაჟორიტარული დეპუტატობის კანდიდატს, ვინც დაგურჩა და ვინც ვერ გავაცანეთ თავიანთ ამომრჩევლას, თუმცა ძალიან ბევრი ამბობს უარს მონაწილეობაზე, არ უნდა რაღაც სტუდიაში ასე საჯაროდ გამოსვლა, ალბათ არ ვიცი რატომ. მადლობა მოკლედ თქვენ. დავიწყოთ გადაცემა იმით, რომ თქვენი პოლიტიკური წარსული აბსოლუტურად განსხვავებულია ერთმანეთისგან. ბატონ დავითს არ აქვს პოლიტიკური გამოცდილება, თქვენ ხართ სპორტსმენი, ყოფილი სპორტსმენი და როგორც ამბობთ ყოფილი სამხედრო. ბატონი ოლეგის პოლიტიკური წარსული ცოტა განსხვავებულია, იმიტომ რომ რამდენიმე წლიანი გამოცდილება გაქვთ. 12-14 წლებში თქვენ იყავით, 2012-13 წლებში იყავით საკრებულოს თავმჯდომარე, ახალციხეში, ახალციხის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარე, მანამდე იყავით კონსერვატიული პარტიის წევრიც. მანამდე გამგებლის მოადგილე გახლდათ 2001-2002 წლებში. საკმაოდ ისეთი კარგი პოლიტიკური წარსული გაქვთ, სასი, ასე ვთქვათ. სუპერ, ასე ვთქვათ. დიახ, სუპერ, ასე ვთქვათ. დავიწყოთ პირველი კითხვა, მინდა ბატონ დავითს კითხო. როდესაც არ გაქვთ პოლიტიკური გამოცდილება, როდესაც ასეთი კონკურენცია, როგორ რატომ გადაწყვიტეთ მიიღოთ თქვათ მონაწილეობა, ყოფილიყავით საარჩევნო სუბიექტი და როგორ ფიქრობთ, როგორია თქვენი შანსები ამ დროს? კი ბატონო, მოგესალმებით. პირიქით მადლობა გიხდით მოწვევისთვის. მივესალმებით თქვენ რადიოსმენელებს და ყველა იმ ადამიანს, ვისაც საშუალება აქვს გვისმინოს თუ გვიყუროს. მოგახსენებთ, კი ბატონო, ესე იგი პოლიტიკური წარსული არ მაქვს მართალი ბრძანდებით, მაგრამ რომ დამღალა იმ საერთო სიტუაციამ, რაც საქართველოში ხდება და ერთ ადგილზე ყოფნამ და პირიქით სიტუაციის გაუარესებამ, ჩათვალე საჭიროთ მეკეთებინა ის, რასაც აქამდე ვაკეთებდი. მე მსახურებდი მთელი ცხოვრება ჩემს სამშობლოს და ვზრუნავდი ცირერის ხოვან ხალხზე, ვინც გარშემო მყავდა. ეხლა მზათო არ რომ მოვიდე უკვე სხვა ამპლუით, მოვიდე როგორც პარლამენტარი და ვიზრუნო უკვე ჩემს სამშობლოს კეთილდღეობაზე და ჩემი ხალხის კეთილდღეობაზე. ეს იყო ზუსტად კატალიზატორი იმ გადაწყვეტილებისა, რამაც მიმაღებინა, რომ მოსულიყავი პოლიტიკაში და ჩემი ახალგაზრდა ენერგიით, სუფთა წარსულით მოსულიყავი და მეკეთებინა ის საკეთილდღეო საქმეები, რაც მე მიზნად მაქვს. რატომ უნდა მოგცემინა ხმა მომრჩევლებმა და დავით? კი ბატონო. რა გამოგარჩევთ სხვა კონკურენტებისგან? კი ბატონო, ახლა ძნელია შენ თავზე ზოგადად არ მჩვევია შენ თავზე ეს საკითხი. არა, თქვენ თავზე, უბრალოდ თქვენ თქვენს გეგმებზე უნდა. კი ბატონო, მოგახსენებთ სანაკებო სიტყვები საუბრო, მაგრამ გამორჩეს ის, რომ ვარ ახალგაზრდა, მომდევნებული ვარ, რომ ვაკეთო კარგი საქმე, წარსულში ძალიან სუფთა წარსულით მოვდივარ და ასე ვაპირებ გავაგზავნო მთელი ჩემი ცხოვრება. მე არ შემცვლის არანაირი მანდატი და არანაირი თანამდებობა, აი ამას ვიძახი. ასევე ჩვენი გეგმა, ჩვენი პარტიის გეგმები და ეს პროგრამები, რაც არის სრულად შეძლდება ჩემ გემონებაში და ჩემ სოფხედელებაში და მე მზად ვარ გავატარო ყველა ის რეფორმა და ის პროგრამა, გავიზიარო და გავაკეთო ყველაფერი იმისათვის, რომ გავატაროთ ესე იგი ეს პროგრამები, რათა ჩვენი მოსახლეობა და საქართველო იყოს ღირსეულად, იყოს ნორმალურად და იყოს აღორძინებული. კარგი, დიდი მადლობა. ოლეგ, იგივე კითხვა მაქვს თქვენთან, უბრალოდ ცოტა განსხვავებით, იმიტომ რომ მინდა რომ შევახსენო ამ მომჩევლს. ანუ ადამიანებს, ვინც გვისმენს და გვეყურებს, რა იყო თქვენს ასეთი პოლიტიკურ წარსულში 2014 წლის შემდეგ? ვისაუბრეთ იმაზე, რომ ყავით აქტიურად ჩართული პოლიტიკურ ცხოვრებაში 2014 წლის შემდეგ, აღარ გამოჩენილი ხართ არც პოლიტიკურ ცხოვრებაში რეალურად, მას შემდეგ რაც 2014-ში იყავით სალომე ზურაბიშვილის პარტიიდან მაჟორიტარი კანდიდატი. ამის შემდეგ აღარ გამოჩენილი ხართ და უცბად 2019 წლის ზაფხულში გამოჩნდით და თქვით, რომ არსებთ არასამთავრობო ორგანიზაციას მეგობრობა და ერთობა. ამ ორგანიზაციით გინდათ რუსეთთან ურთიერთობის გაუმჯობესება. ორგანიზაციის უკან დგას და თქვენი ხელშემწყობია ვლადიმერ ხომერიკი, რომელიც არის სტრატეგი, მე ვთქვი. უკან დღეს და ხელშემწყობა თქვენთან ერთად იყო ამ პერიოდში, ერთად იყავით თქვენ მედია საშუალებებშიც, საუბრობდით ერთად იყავით ხომ არა? მე არ მითქვამ, სადაც სწორი ფორმულირება რომ იცეს, იმიტომ მოსახლეობა სხვანაირად გაიგებს. ამ თქვენ აძლევთ მაგ ფორმულირებას, რომ ჩემს უკან იყო ის, ხო? თქვენ იყავით ერთად ამ პერიოდში, თქვენ რომ ის გეხმარებოდა ამ ორგანიზაციის დაარსებაში. არა, მე არ მითქვამ ეს. რატო იყო მაშინ ხომერიკი თქვენთან ერთად?
დამთავრეთ შეკითხვა და მაშინ მე არ მითხავს ეს უბრალოდ იმ პერიოდში როცა თქვენ არსებდით ამ ორგანიზაციას აქ იმყოფებოდა რუსი და ქართული ხალხის ერთიანობის ფონდის პრეზიდენტი ვლადიმერ ხომერიკი თქვენ ერთად იყავით კი ბატონო თქვენ ერთად იყავით მედია საშუალებებში და ისაუბრეთ როგორი უნდა ყოფილიყო ეს არასამთავრობო ორგანიზაცია რას გააკეთებდა იმისთვის რომ ქართული და რუსი ხალხის რაღაცა ურთიერთობა დასტაბილურებულიყო ასე ვთქვათ და ამის შემდეგ ორგანიზაცია არ ვიცი გააგრძელა თუ არა მუშაობა აქტიურობა ყოველ შემთხვევაში მედიისთვის არ ყოფილა ცნობილი და ამის შემდეგ ჩნდებით ქართული მარშის სახელით მაჟორიტარულ დეპუტატების კანდიდატი ხართ სამცხეში ასე ვთქვათ. რატომ გადაწყვიტეთ პოლიტიკაში დაბრუნება და რატომ გადაწყვიტეთ აი ამ კუთხით და ამ პოლიტიკურ ძალასთან ურთიერთობა? მაშინ ჩამოყალიბდეთ ასე რომ თქვენ სამი შეკითხვა დამიშვით, ხო? კი ბატონო, იყოს სამი შეკითხვა, როგორც გინდათ ისე დავყოთ. პირველი ის რომ დაიწყეთ ურთიერთობა, დაიწყეთ მუშაობა იმისთვის, რომ დაახლოთ ქართველი და რუსი ხალხი, ასე ვთქვით, ხო? მანამდე კიდე რატო დავბრუნდით პოლიტიკაში? კი ბატონო, რატო დავბრუნდით პოლიტიკაში? პირველ რიგში მოგესალმებით. რამოდენიმე წლიანი დაშორების შემდეგ მე ძალიან მომენატრა, ასე ვთქვათ, ეს გარემო, 6 წელია ფაქტიურად არ ქონია ურთიერთობა პრესასთან, მედიასთან. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მადლობა მოწვევისათვის. ახლა რაც შეეხება პირდაპირ შეკითხვებს, რატო დავბრუნდი ჯერ პოლიტიკაში, ასე ვთქვათ, ხო? კრესულად აღნიშნეთ, დაახლოებით 6 წელია მე საერთოდ გავქრი, ასე ვთქვათ, პოლიტიკური ასპარეზი და ამ გამოიწვია ეს. გამოიწვია ეს, რომ რაღაც გარკვეული უთანხმოებები მომივიდა მაშინდელ ხელისუფლების წარმომადგენლებთან, ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებთან, ეს არის სამხარეო წარმომადგენლებთან და შესაბამისად ძალოვან სტრუქტურებთან, რომლებიც უხეშად ერეოდნენ მუნიციპალიტეტის საქმეებში. Да, ამ დაპირისპირების შედეგად მე ნუ მე ვიღადაწყვეტილება რომ წავსულიყავი, ვინაიდან მე თავიდანვე ბრძოდი ქართული ოცნების რიგებში, მე ვიყავი ერთ-ერთი პირველი შემოსაზღვრები რეგიონით და რაიონით, რაიონში, რომელიც ქართული ოცნებისთვის იბრძოდა და მის მოსასწრებლად, ასე ვთქვათ, საარჩევნო, ვიყავი საარჩევნო штабში უშუალოდ განვაგებდი არჩევნების საკითხებს. ეს 2012-ში? ეს 2012-ში, ხო, უფრო მანამდე იყო დაწყებული ჩვენი ის. Ну, მანამდე ისტორიას აღარ გავაგრძელებ, ამიტომ მე მგონი ახლა არ არის ახლა ამის საჭიროება. Да, როცა შევხედე რომ რეალობაში სულ სხვა რაღაცა ისკენ მიდიოდა საქმე, ვიდრე ჩვენ თავაზობდით სანამ მოვიდოდით ქართული ოცნება. შეპირებები იყო სხვა, რეალობაში მე დავინახე სხვა რაღაცები ხდებოდა და უკვე ეს აღარ თანწყობოდა ჩემ შეხედულებებს, იმიტომ რომ მე ვიბრძოდი იმისთვის, რომ გამოსწორებულიყო სიტუაცია ის, რასაც ნაციონალური მოძრაობა ძალიან ცუდად აკეთებდა ქვეყნის და ხალხისთვის. ის უნდა გამოსწორებულიყო, მაგრამ რეალობაში დავინახე, რომ ფაქტიურად ეტაპობრივად ქართული ოცნება ხდებოდა ნაციონალური მოძრაობის თავშესაფარი. იქიდან ხდებოდა განმობარგება ხალხის, რომლებიც სხვადასხვა მაღალ თანამდებობებზე ინიშნებოდნენ და ფაქტიურად წარმართავდნენ ამ სტრუქტურას ისე, როგორც მანამდე ნაციონალური მოძრაობის, ასე ვთქვათ, ხელისუფლების დროს. ფაქტიურად დაიწყო დევნა იმ პირებისა, რომლებიც უშუალოდ მონაწილეობდნენ ქართული ოცნების გამარჯვებაში 2012 წელს და მათ შორის მოყვები მეც საქართველოს მასშტაბით, ასე ვთქვათ. და მსხვერპლი ფაქტიურად ეგრე გამოვიდა, ნუ დევნილის კი მსხვერპლი ვარ, არა მარტო მე, არამედ ყველა ის ძველი მებრძოლი, ვისაც გარკვეულ წილად ცოტათი მაინც გაუღია რაიმე ქართული ოცნების გამარჯვებისთვის. ასე ძველი გვარდია. ძველი გვარდია, კი, ეგ შეფასება ცოტა რთულია ახლა, ну, ახლა ვინ როგორ შეაფასებს, უბრალოდ მე ვამბობ იმ პიროვნებებს, ვინც გარკვეულ წილად სხვადასხვა მეთოდით იბრძოდა ამ ქართული ოცნების გამარჯვებისთვის. მაგრამ არ დავიწყე აქტიურობა, იმიტომ რომ მე მეგონა შეიძლება მე ვწდები მეთქი რაღაცაში და ეტაპობრივად გამოსული, შეიძლება მე ვიყო ხელისშემშრელი, ან ისინი, ან ჩვენი განათლების დონე, ან ჩვენი მენტალობა არ ყოფნის მეთქი იმას, რაღაც ქართული ოცნებას თავაზობს მოსახლეობას, აღმოჩენებს საქართველოს თლიანად და გავდექი გვერდზე, დავაცადეს რამოდენიმე წელი, მე თქვი იქნება უკეთ ისო მისკენ წავედი. ეს ისე იყავით გამგარი გვერდზე რომ. კი და რეალობა წავიდა უკან, ხო? ახლა მე მარტო ჩემზე არ არის, ხო? ჩვენ ყავს მომავალი შვილები, შვილიშვილებსველი და ასე და თუ გამოსწორებისკენ არ წავიდა ქვეყანა, ხო, ახლა შვილიშვილი რო გეყოლება და ბაბუა გეტყვის, რატო გააკეთე ეს? თუ შეიძლება როკა ის გაკეთება, რატო ამოხვედივე, ხო? აი რა უნდა გაცე მაშინ პასუხი? ძალაუნებურად. ძალაუნებურად დგები შეკითხვის წინაშე, რომ ხვალ უბრალოდ იმ რეალობის წინაშე, რომ ხვალ რომ ვიღაცამ დაგისვას ეს შეკითხვა, ხო? აი რა პასუხს ცე შეგეშინდა? რატო დაიხი?
რეალობაში მე ნაციონალების არ შემშენებია და ქართული ოცნებისა ძალიან აცვეცალ მაიცურ შემაშინებენ და ამიტომ მე დავთმე ის ჩემი პოზიციები, იმიტომ რომ მინდოდა უკეთესობა წასულიყო, მაგრამ რეალობაში ამათ რა გადააქციეს ქართული ოცნება ყველა ხედავს. რატომ ეს პარტია ქართული მარში, ანუ ფიქრობთ რომ ამით შეგიძლიათ გეტყვით აუცილებლად ყველა ხედავს ამ დროს. რატომ ეს პარტია, იმიტომ ამ პარტია საერთ მოწოდება ის ეროვნულობის იმ საკითხების, რომელსაც დღეს კი არა, უკვე რამოდენიმე ათეული წლებია უკვე განიცდის, ნაკლებობას განიცდის ქართველი ერი, ქართული სახელმწიფო. კონკრეტულად რა მოწოდება რა? კონკრეტულად რომ რეალობაში დავიწყოთ იქიდან, რომ საქართველოში აღარ დარჩა ქართველი, რაოდენობა არავინ არ ითვლის რამდენია საქართველოში. 2 მილიონზე მეტი მარტო საქართველოს გასულია, სულ ახალგაზრდობა, სულ ის ნაგები ხალხი, ვინც რეალობაში უნდა შექმნას ახალი საქართველო, ხო რეალობაში უნდა ააღორძინოს საქართველო. აღარ არის ქართველი, მიდის უკან დაბრუნება, არავის არ უნდა. ვინც დარჩა კიდე იმის აღლეჭვაც კი აღარ აქვს. დღეს საუბრობთ სხვადასხვა ეროვნულ უმცირესობებზე. კი ბატონო, აუცილებელია ეს საკითხი, მაგრამ ვინმე საუბრობს ქართველებზე, რამდენი ვართ ქართველი, სადა ვართ, ვინმეს უწერია, აი ვინმეს აღრიცხვა თუა გაკეთებული ეს საერთოდ რა დღეში ვართ, ან რა გაჭირვება აქვს ქართველ ხალხს. ანუ თქვენი პიროვნული ღირებულებები ემთხვევა ამ პარტიის ღირებულებებს. რა თქმა უნდა. და სწორედ ამიტომ უმეტესწილად ემთხვევა ამ პარტიის. რატომ უნდა მოხდეთ ნამორჩევლები მაგმა თქვენ? რატომ უნდა მომჩეს და იმიტომ რომ როცა ჯერ ერთი რომ გაახსენოთ, ანუ რა გააკეთე და რა სწორია. ბატონო, მე სულ ახლა ჩემი წარსული და რომ ესე ვილაპარაკო, სადღაც რამდენი ხანი იყო, წელიწად ნახევარი იყო ალბათ, მაქსიმუმ 2 წლამდე არც ვიყავი საკრებულოს თავმჯდომარე და ამ პერიოდში რაც მოვასწარი, საზოგადოება შემიძლია გავაცნო თუ ახსოვს ვინმე, წარმოუდგინო რომ იმ წელიწად ნახევრის განმავლობაში ძალიან ბევრი რამე გაკეთე და ისეთი რომელიც არ თვალისწინებ, რომელსაც არ ისწვალისწინებ და მუნიციპალური პროგრამები. ასე ვთქვა, რომელიც ცენტრალური ბიუჯეტიდან პირდაპირი არის, ადგილობრივი ბიუჯეტით რაც განხორციელდა, მარტო ელემენტარულად რომ ავიღოთ, კი, ნაციონალურ მოძრაობამ გააკეთა რაბათი, რომელსაც დღესაც თავის სავიზიტო ბარათად წარმოადგენს, მაგრამ როდესაც რაბათის ახალციხის ციხე კეთდებოდა, საბავშვო ბაღი მაშინ დამდგომარეობაში იყო, რომ სიტყვითაც არ შემიძლია ახლა გადმოგცეთ. ისეთი რეალობა იყო იქ. თქვენ კიდე მომიშვილო გასაგებია, რომ აი აბოკა ფულს დებ ტურიზმის განვითარების რაღაცისთვის. ეს შენი მომავალი რომ სიბინძურეში ბოდიში და აი არ მინდა ახლა ისეთი სიტყვები ვიხმარო, რაც იქ იყო. თითქმის ყველა ბაღში. ეს არის ყო ამ ბაღის საბავშვო ბაღების აღდგენობით ორგანიზაციების ბრალი, იმიტომ შესაბამის დაფინანსება არ იყო, შესაბამისად ვინღაც ვისიაც ევალებოდა, არაკეთებდა მას, იყო გაუბედურებულ მდგომარეობაში. არ იყო მოწესრიგებული სველი წერტილები, მოწესრიგებული კი საერთოდ არასებობდა ბევრში. პირველი დაიწყე აქედან, პირველი ჩემი ის იყო ასე ვთქვათ, მესიჯი ქვეყნისათვის და ჩვენი რაიონისათვის, რომ პირველი უნდა დაიწყოთ შვილებიდან. შვილებს უნდა შევქმნათ ნორმალური სიტუაცია და მერე დანარჩენზე გადავიდეთ. კი ბატონო, რახან წეღან პოლიტიკურ პარტიაზე ვისაუბრეთ, თქვენთანაც მინდა რომ გადმოვიდეთ, თუმცა გავაგრძელებ ბატონო ოლექს და შემდეგ თქვენ დაგებრუნდებით. ეს არის პარტია ქართული მარში, რომელსაც გარკვეული შეხედულების მქონე ჯგუფების მიმართ ძალადობით და აგრესიით გამოირჩევა. ეს ჩემი ნათქვამი არ არის, ეს არის გარკვეული კვლევები, შემიძლია ერთ-ერთი კვლევა მოვიტანო, რომელიც 2018 წელს გამჭრალობა საქართველოს გააკეთა. გარდა ამისა, გუშინ გქონდა მაგალითი იმის, რომ ნაციონალური მოძრაობის ოფისთან მივიდნენ თქვენ ენი პარტიის წარმომადგენლები და იქ დახიეს სააკაშვილის და სხვების პლაკატები, ასევე ერთი თვის წინ ლელოსოფისთან იყო მსგავსი მარში. თან ასოცირდება ეს პარტია ასეთი კვლევებში, ეს კვლევა რასაც ამბობს, ასოცირდება იმასთან, რომ რუსეთთან ასოცირდება, პრორუსული პარტიასთან. აი ასეთ პარტიასთან ურთიერთობა, ასეთ პარტიის ღირებულებები თუ არის თქვენთან თანხვედრაში? ან ამას რამდენად ახსნით? მოდი იქიდან დავიწყოთ, თქვენ ბრძანეთ კვლევები. კვლევები ახსენეთ 2018 წლის. არა მხოლოდ 2018-ის, მე გუშინდელი შემთხვევაც გაგახსენეთ და ერთი. გასაგებია, კვლევებთან დაკავშირებით 2018 წელს. 2018 წელს ეს პარტია არ არსებობდა. იყო საზოგადოებრივი მოძრაობა. რა შეეხება პარტიას? არა, იგივე შემადგენლობით არ არის ძალიან ბევრი ადამიანი, რომელიც მოძრაობაში პარტიაში არის. მე არ ვიცი როგორ განსაზღვრავთ თავარი ძალა, ვინ არის და რა, ვის როგორ მიაჩნია თავარ ძალად, მაგრამ ერთ-ერთი ძალა, რომელიც იყო ჩართული მოძრაობაში, არის პარტიაში, პარტიის დამფუძნებლები. ეხლა რა შეეხება ძალადობრებას, ძალადობას, აგრესიას, მანამდე საზოგადოების სიტუაციას, როცა საზოგადოებაში იყო, საზოგადოებად იყო წარმოდგენილი, იმაზე არ ვისაუბრებ, იმიტომ რომ პარტიაზე ვაქვს ვისაუბრებ. პარტია, რაც ორი თვეა უკვე ფაქტიურად თუ სამი თვეა, რაც პარტია დარეგისტრირდა და მას მერე თქვენ ბრძანეთ სულ ორი შემთხვევა დავუშვათ ეგეთი, თვითონ როგორ შეფასებული ძალადობრივად. მე თუნდაც გახდით გუშინ იქ აქციაზე, მაგრამ იქ ძალადობრივი არაფერი არ იყო. ეს იყო ჩვეულებრივი გამოხატულება ნების, რომელიც
ნება არ ცალ ვიღაცის პარტიას პარტისობისთან მიდიხარ და პლაკატს წვავ. ეს არის გამოყენ დემოკრატია, ხო? შეიძლება ნებისმიერ შეიძლება დაწვა თუ არ მოგწონს, ხო? ის ესე კონ სააკაშვილის. რა საჭიროა მსგავსი მეთოდები ბატონო ოლეგ? ხო შეიძლება თქვენი აზრი გამოხატოთ ჯანს, აღარ რატომ არ მიბიან სხვა პარტიის წარმომადგენლების ხების ოფისთან და რატო არ წავალენ? ყველა თავის შეხედულება თავის როგორც დემოკრატიის გამოხატულება. კი, აბა რატომ დაშვაში ესმის? არც ამას არ ვაკლებთ, ხო? ისევე ხდება მედიის საშუალებებით, ისევე ხდება პრესის საშუალებებით, მაგრამ სამწუხაროდ, სამწუხაროდ რაშია ეცით საქმე? ძირითადად წამყვანი მედია საშუალებები არის გარკვეული ჯგუფის კუთვნილებაში, რომლებიც არის ასევე ამ პარტიების, როგორც თქვენ ზა ნაციონალურ მოძრაობა იქნება თუ სხვა ძლიერი პარტიები, იმათი გავლენის ქვეშ ფაქტიურად. ისინი არ გაძლიერდნენ. ა თქვენ ბზანეთ რომ არ შეიძლებაო ამის საშუალებებით გამოთქვა ხო და სხვა საშუალებებით და როცა ისინი არ გაძლევენ ამის საშუალებებით გამოთქვა ან არ დაგიჟდება ეთერში ან არ მოვა ხო აი ვის ესაუბრო მაშინ დავიჯე ჩვენთვის ვისაუბროთ კი ბატონო ვისაუბროთ ჩვენთვის მაგრამ ეს შედეგს რას გამოიღო მაშინ უნდა მიიხვიდე დაანახო იმას რომ აი ეს სიტუაცია ეს მინდა მოდი ვისაუბროთ იქ ხო გადაიღო მედია საშუალებებო რომელიმე მოუწოდა მოდით რა გადით და დაუჯექით რატო აკეთებთ იმ სიტუაციას რომ აი თქვენთან ოფისთან მოვიდნენ და აი ესეთი ფორმით მოგთხოვონ ეს თქვენ ამარჯებთ ამას რაც გაკეთდა ვთქოთ გუში რაც იყო და რაც გასამწუხებელი და ვინმე ძალად იყო ძალადობრივი რა იყო იქ ძალადობრივი აბა თქვენ გეკითხებით თქვენ თუ ფიქრობთ რომ არ არის არა ფიქრობ არაფერი არ იყო იქ ძალადობრივი რა იყო მაშინ ის მოგვეყევით რა მოხდა გუშინ რა მოხდა მივიდა დია ჩვენი პარტიის წარმომადგენლობა მოსთხოვა ნიკა მელიას მოდით ვისაუბროთ იმ თემასთან დაკავშირებით თქვენ რომ რუსულ იმას გვაბრალებთ, თუ ვიტყობ ჩვენ როცა გვაბრალებენ ამ ყველაფერს. როდეს კი რა თქმა უნდა, როდესაც ჩვენ ვიცავთ დაუშვათ დავით გარეჯის თემას, რომ ეს საქართველოა დავით გარეჯი და ის ტერიტორიები, რომლებიც თქვენი მართლობის პერიოდში ჩუმად მიეცა იმ სახელმწიფოს, მეზობელ სახელმწიფოს, მოდი რა ესე იგი თქვენი არის ქართული ქმედება და ჩვენი არის რუსული ქმედება, ასე ვთქვათ, რომ ჩვენ ვითხოვთ ჩვენ ტერიტორიებს. მოდი და ვისაუბროთ, ამაზე იყო საუბარი და ვინმე გამოსულიყო და გასაუბრებოდა. იქ არც არავისე ძალადობა არ იყო. აღარ დაიწებოდა ის პლაკატები. იქ პლაკატი დაიწვა სააკაშვილის, რომელიც იყო პრეზიდენტი იმ პერიოდში, როცა მოხდა ამიწების ხალხის თვის დამალულად გადაცემა. მელიას პლაკატი არ დაწვა რა. მელიას პლაკატი არ დაწვა, იქ იყო სააკაშვილის პლაკატი. გადავიდე ბატონო დავითაზე, იმიტომ რომ ძალიან დიდი ხანია გველოდება, მსგავსი კითხვა მექნება თქვენთანაც. საგამოძიებო ჟურნალისტურმა პლატფორმა დოსიე 24 აგვისტოს და 31 აგვისტოს ორი ანგარიში გამოაქვეყნა პატრიოტთა ალიანსის კრემთან კავშირზე. საქართველოს პატრიოტთა ალიანსს წინასაარჩევნო კონსულტაციებს უწევდნენ რუსეთის ხელისუფლებასთან დაკავშირებული პირები. თქვენ პირად ურთიერთობებში, პირად საუბრებში ბოდიში მითხარით, რომ ხართ ყოფილი სამხედრო ამ პარტიასთან ურთიერთობა, პატრიოტთა ალიანსთან ურთიერთობა, როდესაც ასეთი კვლევები ქვეყნდება მასზე, არ გიქმნით დისკომფორტს, არ ფიქრობთ, რომ ნამდვილად კრემლისგან ფინანსდება რაღაცა რუსეთთან კავშირი აქამპანია? იმიტომ ძალიან ბევრჯერ ისმის, ხო? დიდი ხანია უკვე ვისმენთ ამას, რომ აი ეს პარტია ფინანსდება რუსეთთან, პრორუსული პარტია და ასე შემდეგ. თქვენი ხედვა როგორია ამასთან დაკავშირებით? ბატონო, გახსენებთ, გეტყვით აუცილებლად, იმიტომ რომ ეს არის ზუსტად იმ ბინძური პიარ კამპანიის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი, რაც ჩვენი პარტიის წინააღმდეგ ხორციელდება. ძალიან ბევრი კვლევებია, აირა, ისიაე, ბუარი, ბუდურა, რაღაც მაგას. თქვენ მეთანხმებით რომ არსებობს? ანუ არსებობს, მაგრამ ჩვეულებრივად ეგ არის გაყალბებული დოკუმენტაცია, რომელიც უკვე გაბათილებულია სხვათა შორის, ანუ არანაირ დასნიშნავს გაყალბებული დოკუმენტაცია. დიახ, ანუ ესე იგი დამტკიცებული არ არის ერთი თქვით, მაგას თუ ჩვეულებრივად ეგ თუ მაგნაირ კვლევები დგინდება, უნდა იყოს ოფიციალურად დამტკიცებული და ეგ გაბათილებულათა ცნობილი, ანუ არ მტკიცდება ბრალეულობა ჩვენი პარტიის, თორე სხვაგვარად რო ავიღოთ, ანუ მაგის უკან ვინც დგას მაშინამდე ასე ვისაუბროთ, თუ ჩვენ საუბრობთ რამდენი ხნის განმავლობაში ჩვენ ვისმენ ჩვენი პარტიის წინააღმდეგ აი ამგვარ აგორებულ კამპანიას, მაშინ ის უნდა ვთქვათ, რომ ამ პარტიის უკან, ამ კონკრეტული კვლევების უკან დგანან ისეთი პარტიები, რომლებიც უშუალო პირადი ინტერესია, რომ ჩვენი პარტია დაძირონ და აი ამგვარად წარმოაჩინონ ჩვენი პარტიის ამიტომ უკავშირებენ კრემს. დიახ, რა თქმა უნდა, აქ არის ნაციონალური მოძრაობის ძირითადი ბირთვი, რომლებიც არიან უშუალო ახლობლები და მეგობრები მაგ არასამთავრობო ორგანიზაციის ხელმძღვანელებს და თვითონაც არიან დამაარსებლები, შეიძლება სახეცვლილად არიან და თვითონ არ ამჟღავნებენ ამ სახეს, მაგრამ რეალურად ეგენი მოქმედებენ და მაგათი დავალებით სრულდება ზუსტად აი ეს კოლებები და იდება, რომელიც
ბათილდება, იმიტომ რომ სიმართლე არსებობს მარტო ერთი და სიმართლე ნათელია. სიმართლე ირკვევა ძალიან მალე და ეგ სიმართლე უკვე გარკვეულია და ყველამ კარგად იცის, რომ ჩვენ არანაირი რუსეთთან ურთიერთობა ან სიტყვაზე რუსული ფული და ამდაგვარი რაღაცები არ გვაქვს, ვინაიდან ეს რო ყოფილიყო მერწმუნდეთ, აქამდე უკვე დაამტკიცებდნენ მაგას ოფიციალურად. ქვენ პირად დამოკიდებულება როგორია თქვა რუსეთთან ურთიერთობაზე? დიახ, მოგახსენებთ მაგაზეც, ანუ ეს თემა გავიარეთ ხო, იმიტომ რომ შეიძლებოდა კიდე სხვანაირად ჩაშლილიყო და სხვანაირად არგუმენტები. კი ბატონ, გადავიდეთ. ვინაიდან? კი ბატონ, თორე ანუ ძალიან ბევრი ისეთი არგუმენტი მქონდა, რომელიც აი ამ კოლეგებს, აი ამ თქვენ შეკითხავს აქვე გააბათილებდა და დაუწმლებოდა ყველა. ჩემი პირადი, კი ბატონო, ჩემი პირადი შეხედულება, ესე იგი რუსეთთან დამოკიდებულებაში შემდეგია, რომ ჩვენ ყველამ ძალიან კარგად ვიცით, ვინ რას წარმოადგენს. მე ვარ სამხედრო წევრი, ჩვენ ვახსენეთ, რომ მე ვარ ყოფილი სპორტსმენი, სპორტში ისე ვეღარ ვთამაშობ, მაგრამ ყოფილი სამხედრო არ ვარ. მე ვარ სამხედრო, მე ვარ ქართული ჯარისკაცი, საქართველოს ჯარისკაცი და ნებისმიერ დროს, როცა დაჭირდება ჩემ ქვეყანას, მე შემიძლია თუნდაც ეს კანდიდატის სტატუსი მოიხსნა, თუნდაც უკვე პარლამენტარი ვიყო, მე გავიხდი მზად ვარ, გავიხადო ჩემი ეგრეთ წოდებული შალვარ კოსტუმი და ჩავიცვა კონფლიქტული ფორმა და იქ ვიდგე იქ, სადაც ჩემ ქვეყანას ჭირდება. მაგრამ ეს არის ჩემი პირადი შეხედულება, როგორც რიგითი მოქალაქე. როცა ირჩევ ამ გზას და გინდა იყო პოლიტიკოსი, პოლიტიკოს მარტო შენი თავი არ ეყოდნის. პოლიტიკოსის უკან დგას შენი ქვეყანა და შენი ხალხი. ჩვენ კარგად ვიცით, თითოეული ჩვენგანაც ის თუ რა მოაქვს ომს. ომი საქართველოს ხელს ძალიან უკან და სულ დღეში აგდებს. ამაში მე მგონი ყველა დამეთანხმება. ჩვენ რო ის რო ჩვენი ინიციატივა ის რო არ გვინდა ომი და ომის და კონფლიქტის მოგვარება, გვინდა დიალოგით და ურთიერთობის აღდგენით და ასე შემდეგ, ეს იქნება ურთიერთობის აღდგენა, იქნება სავაჭრო ბიზნესო ასაზრისით, სამეცნიერო განათლების თუ ასე შემდეგ, ანუ უნდა მოხდეს ის გაერთიანება ისე როგორც სიტყვაზე აქამდე ხდებოდა. თუ ჩვენ ამის მომხრე ვართ და ამის მოწინააღმდეგე ხარეს, მეორე მხარეს ისეთი პიროვნებებიდანაც და ისეთი კონკრეტული პარტიებიდან, რომლებსაც ირკვევა უკვე, არ მინდა რომ მე უდანაშაულობის პრეზუმცია დავარღვიო, მაგრამ უკვე ოფიციალურად პროკურატურაშია შეტანილი დოკუმენტები და დოკუმენტების ტელევიზიიდან თავისი სველი ბეჭდით და ხელმოწერებით ჩანს და ირკვევა, რომ ესე იგი გადაცემული აქვს თმიცა, ეგ უკვე ყველა ვარიანტი უნდა გაირკვეს და გამომრავლდეს, მაგრამ აი ზუსტად მაგ, დიახ, აი დავასრულე თუ შეიძლება. კი ბატონო, იმიტომ რომ ურთიერთობა მისაღებია ჩვენ. მისა ურთიერთობა მისაღებია, მე სხვა გზას ვერ ხედავ, ვინაიდან შეიძლება ჩემი პირადი მე არ მეშინია ომის კიდე პირდაპირ ვიზახი, ნებისმიერ დროს დაუდგები იქ, სადაც ჩემ ქვეყანას ჭირდება, მაგრამ ქვეყნის, რა თქმა უნდა, ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე და საერთო სიტუაციიდან გამომდინარე, ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ ომი აღარ იყოს საქართველოში. არამც თუ ჩვენი ომი, ჩვენ სხვის ომშიც არ უნდა ჩავედიოთ. ამიტომ არის ერთ-ერთი პროგრამაა ჩვენი სამხედრო მიუმხრომლობა, რომ აღარ უნდა ხდებოდეს ისეთნაირად, რომ სხვის ომში იყოს და ქართველის სისხლი იღურებოდეს სხვაგან. მე ამას ვამბობ, იქნება გამოდიარე და გამოცილებული. და შევიძლია იმისთვის, რომ ომი ავიცილოთ თავიდან. დიალოგი. კი ბატონო, დიალოგი, კი ბატონო, დიალოგის მომხრე ვარ და შეიძლებაიან გზით დამყარება ურთიერთობის ჩვენ მეზობელ ქვეყნებთან. აღარ მეკითხები ბატონო ალექსი, რომ ის რომ არასამთავრობო ორგანიზაცია ჩამოაყალიბეთ, ვთქვათ, ივლისში. ორი სიტყვით მე შევეხებდი, ესე არ გამოვიდეს უპასუხე არ გასაო. კი ბატონო, კი ბატონო. ხომერიდან დაკავშირებით გასვენებ, ხომერიკი წარმოადგენს სათვისტომოს ხელმძღვანელს, ხო, რუსეთის და რუსეთში როგორც მოიხსენება, დაახლოებით მილიონამდე ქართველი ცხოვრობს. ეხლა რა ვქნათ, ვინაიდან ჩვენ რუსეთთან თუ პუტინთან არ აგვა კარგი ურთიერთობა, დავკარგოთ ეს მილიონი? არ ქონდეს იმათა მილიონ ადამიანზე ვამო, მილიონ ქართველზე. არც კონტაქტი ქონდეს მაგათთან არაფერი და ჩავთვალოთ, რომ ზენი არიან ქვეყნის მოღალატეები, აღარ გვინდა კავკასიის საკეთ აღარ შემოუშვა, თუ როგორ არის ჩვენი საქმე, ხო? ხო, უნდა ვიქონიოთ ურთიერთობა და სწორედ ეს ხალხი უნდა ვამუშაოთ იმისთვის, რომ რუსეთმა აი მაზუსტად თავიანთი მოქალაქეები არიან თუ იქ მაცხოვრებელი ქართველების ხათრი იქნება თუ რა იქნება თუ ურთიერთობები, ყველა მე ყველაფერი უნდა გამოვიყენოთ, ის ცნობილი პიროვნებები ვინც იქ არიან, ვისაც რუსეთში დევდამე და უკეთებია, ყველა დონიდან უნდა დაიწყოს მოლაპარაკება. მოლაპარაკებას ანალოგი არ აქვს, ანუ სხვა შეუძლებელია რეალობაში. ეს არის ყველაზე საუკეთესო, რასაც ქვია დიალოგი. არ ფიქრობთ, რომ ასეთი პატარ-პატარა ორგანიზაციების ჩამოყალიბება შესაძლებელია იყოს რაღაცა ნაღმი, ნაღმი, ჩატებული ნაღმი, ჩუმი ნაღმი, რასაც ეძახიან ხოლმე? არ ვიცი ხა ნაღმი რა გულისხმობ, მაგრამ ჩემი მოვაწეობით მე რაც მე ცხოვრებაში მიმუშავია, აქ სანაღმე მე მგონი არაფერი არ იყო, რომ თქვენ კარგად ადამიანები ჩემ მოვაწეობით. რატომ აღარ გააგრძელა და შემდეგ რახან შევეხეთ ორი სიტყვით, რომ თქვა, რატომ აღარ გააგრძელა არასამთავრობო ფუნქციონირება?
ფაქტიურად აგრძელებს თუ აგრძელებს? არა, ჯერჯერობით შეჩერებულია, ფაქტიურად ყველაფერი გაჩერებულია ურთიერთობებში და ამ COVID-19-დან და ისე ის შეიქმნა რომ ურთიერთობები არ არის. არა, გასაგებია, მაგრამ ამას უნდა მისვლა და მოსვლა, ასე ვთქვათ, ხო? დღეს რეალობაში გაჩერებულია, ხო? ჩვენ მინდოდა ივლისში ჩამოვაყალიბეთ ეს ბატონო. ივლისში და მე უკვე ფაქტიურად რა გამოვიდა ივლისში, რამოდენიმე თვე ამაზე, ეგრე ხო არ არის, არა უცებ ჩამოვაყალიბე და უცებ ყველაფერი ხდება. მიმდინარეობს მოლაპარაკებები, მინდა შეხვედრები, მინდა ჩამოვიყვანოთ იქაური ცნობილი ადამიანები, შევახვედროთ ჩვენი ცნობილი ადამიანები. ამას დაგეგმა უნდა, ხო? ერთმანეთს ეს იქნება კულტურის მოღვაწეები, მეცნიერები, რომლებსაც შეუძლიათ დიალოგის რეჟიმში დაიწყონ. აქ არ უნდა იყოს ესეთი ხალხი ჩართული, რომლებიც, ასე ვთქვათ, რომლებიც, რა თქმა უნდა, რომლებიც არიან მოუწოდებენ, რომ აი ეს ტერია და ამასთან საუბარი არანაირად არ შეიძლება, იმიტომ რომ ამას შედეგი არ ექნება და ჩვენ გვაბრალებენ, რომ აი პრორუსულის თემა შეიძლება ვიღაცა მიწოდოს, დაუშვათ ნაციონალურ მოძრაობას ავიღე, პირდაპირ გვეძახიან, აი თუ შეიძლება მეცე. არა მხოლოდ, ხო? კი, მაგრამ ვინ გაყიდა ის სტრატეგიული ობიექტები 2003-დან 8 წლის ჩათვლით, რომელიც საქართველოს სტრატეგიული ობიექტები, ელექტროენერგიის, გაზის, თუ რა, ვინ გაყიდა? მე გავყიდე, მე მივყიდე რუსულ კომპანიებს. მოდი რა, როცა სხვაზე ლაპარაკობ, დოკუმენტალურად ამოიღე შეიძლება მოხე მედალი, ხო? ფაქტიურად ჩააბარე ყველაფერი ქვეყანა. ვინ და მიცა ეს, ვინ ჩააბარა რეალობაში იმას? კი ბატონო, გადავიდეთ კონკრეტულად. კიდაც ავიღოთ ბოლოს დავით გარეჩი. მე გავყიდე? კარგი, პეტროლე, გადავიდეთ კონკრეტულად საარჩევნო საკითხებზე. როგორია თქვენი სტრატეგია, ბატონო დავით, იმ შემთხვევაში თუ მოხვდებით პარლამენტში, რა რის მოგვარებას დაიწყოთ პირველ რიგში თქვენს მაჟორიტარულ ოლქში, რომელიც მოიცავს ახალციხე, ადიგენი, ასპინძა, ბორჯომს? რას ხედავთ, რა პრობლემები დგას? კი ბატონო, და რის გაკეთებაში შეგეძლებათ ბოდიში მანდატის ფარგლებში? პრობლემები ძალიან ბევრი შეიძლება იყოს. რა თქმა უნდა, ძალიან ბევრია პრობლემები. ანუ ფაქტიურად პირველი საზრუნავი ჩემი, კონკრეტულად ჩემი და ჩვენი პარტიის, ჩვენ უკვე წამ ვისაუბრეთ, ანუ არის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა, რის გარეშე ჩემთვის წარმოუდგენელია კეთილდღეობა და ბედნიერება ჩვენი ქვეყნისა, ანუ და შიგნით მაცხოვრებელი ადამიანის, თუმცა შეიძლება თავი გავიტანოთ დროებით და გამოვსწორდეს, რა თქმა უნდა, შემდეგ მოდის ხარისხები თუ და ხარისხებთ ამ ყველაფერს, რა თქმა უნდა, არის ის სოციალური პრობლემები, რომელიც დღესდღეობით ჩვენ სახელმწიფოში არის. ძალიან ბევრი პრობლემა, რა თქმა უნდა, ჩვენ ასე გვაწუხებს სამართლიანობის აღდგენაზე არ უნდა საუბროდეთ, იმიტომ რომ სამართლიანობა ან არის, ან არ არის და აქედა გამომდინარე, რადგან ასეთი დიდი პრეტენზია ხალხისა და ნამდვილად არსებობს ის განცდა, რომ სამართლიანობის აღდგენა საჭირო და როგორ აღადგენთ სამართლიანობას პარლამენტარის მანდატით? კი ბატონო, პარლამენტარის მანდატის სამართლიანობის აღდგენა არის, უმრავლესობაში რო ხარ შეიძლება მიიღო სწორედ ისეთი გადაწყვეტილები, გამოიყენო პირველ რიგში ყველაზე დიდი არაღი პარლამენტარისა და ზოგადად იქ მოღვაწე ადამიანის ტრიბუნა და ღიათ ისაუბრო იმ პრობლემებზე და გააჟღერო ის პრობლემები, რაც კონკრეტული კონკრეტიკაში შეეხება და ასევე საკანონმდებლო ორგანოა და ზუსტად შეიძლება ისეთ კანონი მიიღო და უმრავლესობიდან სიტყვაზე მთავრობასთან ერთად შეთანხმებით იმოქმედო და დაისაჯოს ზუსტად ის დანაშაულ პირები, რომლებიც დღეს თავისუფლად დადიან, შეიძლება აღარ არის მთავრობასთან შეთანხმება ახსენეთ ფოდიში დავით, თქვენ გეკნებათ მთავრობასთან ასეთი ურთიერთობა? პარლამენტი და მთავრობა, რა თქმა უნდა, პარლამენტი და მთავრობა შეთანხმებულად უნდა მოქმედებდეს, ჩემი სურვილია, ვინაიდან არა მარტო პარლამენტა მთავრობა, არამედ მთლიანად საქართველოს ერთსულეუნებით უნდა იყოს განშტავლული და ერთი აზრი უნდა იყოს ყოველთვის, მე რა თქმა უნდა. კარგი, ბატონო, თქვენი სტრატეგია როგორია? იმ შემთხვევაში, როცა თუ პარლამენტში მოხვდებით, რითი დაიწყებთ? რა იქნება პირველი საკითხი, რომელიც მოგვარებასაც დაიწყებთ თქვენს მაჟორიტარულ ოლქში? თუმცა ბუდიშურტი, თუმცა კონკრეტულად ჩემ მაჟორიტარულ ოლქზე, იმიტომ სხვაგან წავიდა და უცბად გადახედი, რომ ვაცდი, რა თქმა უნდა, ისაუბროს მე დაუბრუნდები მაშინ. კი, რადგან წავდიხართ, მინდა რომ თანაბარი იყოს დროც. კი ბატონო. აა, გამომდინარე იქიდა, როგორც ძალა ჩვენმა ოპონენტმა, რომ ეს არის საპარლამენტო, პარლამენტი არის საკანონმდებლო ორგანო, აქედან გამომდინარე პირდაპირ შეხება იმ პრობლემებთან, რომელიც აწუხებს ადგილობრივებს, არ არის, ხო? რეალობა ის არის, რომ ერთ-ერთი ჩვენ უნდა მივიღოთ გადაწყვეტილება, ჩვენ თუ შემთხვევაში ვიქნები გავხდები პარლამენტის წევრი, ან ნებისმიერ ვინც არ უნდა გახდეს, უნდა მიიღოს გადაწყვეტილება დამტკიცება, მთავრობის დამტკიცებაზე, ხო? პირველი ამოსავალი წერტილი დეპუტატისა ის არის, რომ დაამტკიცოს ისეთი ადამიანები შესაბამისად, ანუ მისცეს ხმა იმ მინისტრი იქნება, მინისტრები თუ მინისტრ კაბინეტის დამტკიცებას, რომელიც წარადგენა ქვეყანას. ის უნდა იყოს პროფესიონალიზმზე აგებული და არა წმინდა პარტიულ კუთვნილებაზე.
ხედა გამომდინარე, შესაბამისად უნდა მოხდეს ქვედარგოლებში. ანუ უნდა მიიღოს ესეთი კანონმდებლობა, რომელიც შეზღუდავს ან გარკვეულწილად გამოასწორებს იმ სიტუაციას, რომ ადგილობრივ თვითმმართველობის ორგანოებში იქნება თუ სხვა სახელმწიფო ორგანოებში მოხდეს პროფესიონალიზმის ნიშნით ხალხის მიღება შესაბამისი კონკურსის წესით, როგორც არის. და არა, აი რომელიმე პარტიის პრობლემად გაასახლა თქვენ როგორ ხედავთ? ეხლა ყოველთვის დგას და იდგება. თუ აი სიტუაციით წავიდა. დღეც იდგა პრობლემა, იმიტომ იყო ამაზეც ხომდა მე გართულებები ჩემს გარკვეულ ზემდგომებთან, რომ არ უნდა მომხდარიყო ასე. მაშინაც იყო რაღაც რაღაც დაძალებები იქნებოდა თუ თხოვნები იქნებოდა ბჭყალებში, ეხლა უბრალოდ არ მინდა ამის ეხლა გამცობა ესე დეტალებში რა, რეალობაში იყო და ჩემამდეც იყო და ჩემ დროსაც იყო და ჩემს მერეც იყო. თულ სიტუაციებში ვარდება მუნიციპალიტეტებში და გითხარით, იმიტომ რომ თვითმართველი ერთეული ხო ფაქტიურად თუ არ მივიღე მე ის გადაწყვეტილება, რომელსაც მე ვფიქრობ, რომელსაც ვეკითხები იმ დეპუტატებს, რომელიც აქ მოსახლე ამორჩეველი და ხალხისგან არის არჩეული, თუ მათი აზრი არ გავიგე, მე აქედან გამომდინარე ხელმძღვანელობ და ყოველ შემთხვევაში ყოველთვის ვცდილობდი მე ხელმძღვანელად და ნაკლებად შემესრულებინა ის დავალებები, რომელიც არაკანონიერი იყო და არ აი არცერთ ჩარჩოში არ ჟდებოდა. და ამან გამოიწვია მე ეს უთანხმოებები ის და ასე თქვა და ახსოვს დაპირისპირებები და დაპირისპირებები. კი ბატონო, გადავიდეთ პარტიის პროგრამულ პრიორიტეტებზე. ალბათ გექნებათ, რა თქმა უნდა, ყველა პარტიას აქვს უკვე შემუშავებული ეს პრიორიტეტი. რა არის მნიშვნელოვანი, ალბათ ყველასფერს ეხება, მაგრამ რამდენიმე რომ გამოკვეთოთ, რაზეც თქვა აქცენტს გააკეთებთ. იგივე ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესებასაც როგორ აპირებთ? კი ბატონო, გეტყვით, მაგრამ მანამდე დაუბრუნდები ჩემს სიტყვას მე, რო თქვი რომ მანამ ტერიტორიული მთლიანობა არ აღდგება ჩემ კარგად, კი ბატონო, ვერ ვიქნებით კარგად. ეს გამომდინარეობს უფრო გავშალო და განვნარცვო ეს ჩემი წინადადება, გამომდინარეობს იქიდან რომ ჩვენი დევნილები თუნდაც აფხაზეთიდან თუნდაც სამაჩაბლოდან სანამდე არ მანამდე სანამ არიან ისინი დროებით თაშევსაფარში, ანუ ასე ვთქვათ სხვა ადგილზე და არ უბრუნდებიან თავის სახლს, მანამდე ჩვენ ვერ ვიქნებით კარგად, იმიტომ რომ ჩემნაირად ბევრი არის გაწყობილი მე დარწმუნებული ვარ, მე არ მინდა კარგად ვიყო ისე რომ ჩემ მეზობელი სიტყვაზე თუნდაც ელემენტარულ პატარა დონეზე მომბობ, ის იყოს რაღაცა დისკომფორტში, ცუდად იყოს და ასე შემდეგ. მანამ ის ხალხი არ იგზნობს შვებას და არ დაუბრუნდება თავიანთ სახლებს, ჩვენ ვერ ვიქნებით კარგად რა. იბერია გაბრწყინდება ხოლოდ იმის შემდეგ, როცა გაერთიანდება საქართველო. კი ბატონო, რა შეეხება პრიორიტეტებს? პრიორიტეტებს რაც შეეხება, კი ბატონო, მაგასაც გეტყვით. ჩვენი პრიორიტეტი რა თქმა უნდა პირველ რიგში არის იმ სოციალური მდგომარეობის გაუმჯობესება, რომელიც დღესდღეობით სამწუხაროდ ჩვენში არის და ჩვენ გვაქვს უშუალოდ გაწერილი გეგმა გვაქვს, თუ როგორ შეიძლება რომ სახელმწიფო სუბსიდიები გამოიყოს და დაეხმარონ აწარმოოს თითოეულმა ოჯახმა მცირე ბიზნესი, ანუ მინი საწარმო შეიქმნას და ეს მინი საწარმო მოიცავს იმ ყველა საჭირო და ყოველდღიური მოხმარების ნივთების წარმოებას, რომელიც შემოდის იმპორტულად საზღვარგარეთ საქართველოში და ეს კიდე დამატებით ლარის მას ლარის კიკი გულისხმობ, რომ ანუ ლარის ვარდნას და ლარის გაუფასურებას უწყობს ხელს, ასევე რა თქმა უნდა ქვეყნის ეკონომიკისათვის და შიდა ბაზრისთვის ეს ძალიან ცუდია, როცა ყველა მთლიანად დამოკიდებული ხარ იმპორტზე. ჩვენი მთავარი გეგმა ეს იგი ვაწარმოოთ შიდა პროდუქტი, ჩვენ არ ვიზახით და მე არ ვიზახი რომ სიტყვაზე არ ვიზახი ესეთ დაპირებას, რომ ჩვენ ეგრევე პირველივე დღიდან ფაბრიკა ქარხნებს ჩამოვაყალიბებ და საანქროებს გვექნებ თავის როლს და ვისაც შეუძლია, ვისაც შეუძლია პირადი ფინანსებითაც ეგ არ ხორციელდება, მაგას კარგად ხედავთ და რა უშლის ხელს არ ვიცი, თუმცა ჩვენ არ პირდებით პირდაპირ, ეგ არის უფრო გზელვადიან პერსპექტივაში, რა თქმა უნდა მაგასაც უნდა მივახციოთ, რომ ეს ჩვენი მთლიანი რესურსი რაც არის ადგილზე გამოვიყენოთ და ის ფაბრიკა ქარხნების რა თქმა უნდა ეკოლოგიური დაცვის პრინციპით და გამოყენებით უნდა ვაწარმოოთ ამგვარი პროდუქციათ, მაგრამ მე გულისხმობ იმ მოკლევადიან პერსპექტივას, რომელიც შეიძლება მყისვე განხორციელდეს ჩვენი უმრავლესობის მოსვლის შემთხვევაში, შემთხვევას გამოვირიცხავ და ჩვენ როგორც კი მოვართ უმრავლესობაში, მე ვიძახი რომ შეიძლება რომ ოჯახური ბიზნესი აყვავდეს იმგვარად, რომ გადაეცეს ამ ადამიანებს საწარმოები, მინი საწარმოები და გაეზარდოს იმპორტულ საქონელს გადასახადი, ვინაიდან ჩვენ ხედავთ რომ ამ იმპორტულ საქონელს შემოტანაში რამოდენიმე ადამიანი მდიდრდება და ისინი უშლიან პირდაპირ ხელს, რომ ამგვარი ჩაშლა მოხდეს თანხების. რა თქმა უნდა, მე უკვე აი ზუსტად ანალოგიური ნაბიჯები შეიძლება განხორციელდეს სოფლის მეურნეობის კუთხითაც და ეს არის ჩვეულებრივი არითმეტიკა და მათემატიკაა ჩვეულებრივი. გასაგებია.
ბატონო, თქვენი პროგრამული პრიორიტეტები რაზე აკეთებთ აქცენტს? მე ვიცი, სოფლის მეურნეობაშიც გაქვთ ერთი ბოლო პერიოდი, ბოლო წელს, როდესაც კოვიდი არის მოდებული მთელ ქვეყანაში, ნათლად ამ პერიოდში ნათლად გამოჩნდა ის, რომ ბევრი ის პროგრამა, რაც იყო ახამდე წარმოდგენილი სხვადასხვა პარტიების მიერ, თუ რაიმე საზოგადოებრივი ორგანიზაციები იქნებოდა ეკონომიკური, ვინც თავაზობდა ეკონომიკურ განვითარებას თუ სხვადასხვა ამ საკითხებს, ნათლად გამოაჩინა ამ პერიოდმა, რომ თუმცა ფრად ისეც არ ყოფილა საქმე. ანუ შეიძლება მოხდეს ისეთი, ბავშვათ, ვირუსის თემა გამიხილო თუ რაღაცა, რომელიც აბსოლუტურად ცვლის ყველაფერს. ცოტა კეტავს ყველაფერს. გააჩერა აბსოლუტურად. ქვეყანაში, მაგრამ არ მარტო ქვეყანაში, მსოფლიოში, ხო? ნუ გარდა ბანკებისა, ქვეყანა გარენდება და ბანკები ჩვენთან დიდრდებიან, რაღაც ეს კაზუსია და ატო ამოუხსნელი, ვითომ ამოუხსნელი. ესე აქედან გამომდინარე, ჩვენ კონკრეტული პროგრამა ეხლა რომელიც არ უნდა დავდოთ, ვინც არ უნდა დადოს, ეს იქნება მხოლოდ ზღაპარი. რეალობაში ყოველდღიურად იმდენად სვალებადია ყველაფერი, რომ ვერაფერს ვერ მოარგებ. უნდა იყოს მოქნილი ეს პოლიტიკა. თვითონ სახელმწიფო მართველობა. კი ბატონო. უპირველეს ყოვლისა ამან დაგვინახა რა? არა, ზღაპარი არ არის, ეხლა გეტყვით რატო. ამან დაგვინახა რა ამ ბოლო ვითარებამ, რომ პირველ რიგში ქვეყანა უნდა იყოს იმდენად განვითარებული, რომ თავისი მოსახლეობა შეიძლება დარჩეს და გამოყვებოს. აქედან გამომდინარე, პირდაპირ კავშირში არის სოფლის მეურნეობასთან, ხო? როგორ განვითარდება ჩვენთან სოფლის მეურნეობა? ბევრი ამბობს, რომ უნდა განვითარდეს ფერმერული მეურნეობები. საქართველოში ფერმერული მეურნეობა ვერ განვითარდება, იმიტომ რომ მიწა იმდენად მცირეა, რომ საქართველოს ხელა ზოგს ავსტრალიაში და ამერიკაში ერთ ფერმერს აქვს ხელა მიწა. ეგ სხვა მომენტი. საქართველოში უნდა განვითარდეს რამე ჯგუფური, ასე ვთქვათ. აი ჩვენ გვაქვს ისრაელის მაგალითზე. ისრაელი, რომელიც ფაქტიურად უდაბნოში დაფუძნებული ქვეყანა, რომელიც სოფლიოში დღეს არის ერთ-ერთი საუკეთესო. ჯგუფურში რას გულისხმობთ? კოოპერატივს. რა თქმა უნდა. გაერთიანება უნდა იყოს, რომელსაც სახელმწიფო შეუწყობს ხელს, დაეხმარება. თყვარეს ახლა პროგრამები. კოოპერატივები ისეც არის ახლა, ხო? არის. სადაც ერთიანდებიან ფერმერები. არის. დიახ. ერთიანდებიან ფერმერები არ არსებობს საქართველოში და ერთეული თუ რაღაც გარკვეული სხვასთან უკეთეს პირობები აქვს და უფრო მეტი მიწა აქვს, ან მეტი საშუალება ან თავრობაში ყავს ნაცნობი და თავრობიდან გადმოზიდა ეს თანხები, რომელიც სოფლის მეურნეობის განვითარებისთვის არის, ხო? და ისიც ერთეული ისრაელის მოდელი რას ნიშნავს? ისრაელის კოოპერატივის მოშავის მოდელი, რომელიც განვითარდება რეგიონების მიხედვით, საქართველოს რეგიონში ვის რა პოტენციალი აქვს, რომელს რა. შეიძლება ერთი მიმართულებით განვითარდეს ეს კოოპერატივი, ანუ ერთი სახეობა, ანუ რამოდენიმე სახეობა აწარმოებს და არა ისე სოფლის მეურნეობის პროდუქტებზე მაქვს საუბარი. და არა ისე, როგორც დღეს გლეხს მაგალითად ყველაფერს ცდილობს რომ მოიყვანოს, რომ შეიძლება არ დარჩეს და ფაქტიურად რეალობაში საერთო ჯამში თავი ძლივს გააქვს, ხო? ანუ გადავიდეს ეს პროფესიონალურ დონეზე, შესაბამისად სახელმწიფო შეუწყოს მის განვითარებას დაბალ პროცენტიანი შესხებით და ასევე დამაგრდება სოფლად ახალგაზრდა თაობა, რომელსაც ექნება შემოსავალი. ეს არ მარტო სოფლის მეურნეობის პროდუქტების წარმოება იქნება, არამედ მისი გადამუშავება მცირე მცირე ქარხნები იქნება. ეს უკვე თვითონ ქარხნები და ფაბრიკების აშენება. თვითონ ეს გააკეთებს კოოპერატივი უკვე. თვითონ გადამამუშავებელი თვითონ, იმიტომ მცირეზე. ეს სახელმწიფო რომ უთხარს რომ აი ქარხანას ავაშენე, არა, თვითონ რომ მივა დაიწყებს რომ მოიყვანს ამ ნამეთ პროდუქციას. ეს განსხვავდება ეს კოოპერატივი ახლა არსებული მოდელისგან, იმიტომ რომ ახლაც იგივე ხდება, ბატონო ოლეგ. ისინი თვითონ ამზადებს, ან ხდება ესეთი სპეციფიკა, ხო? ჩვენ გაგაცნობთ ხალხი ვიღაც ასაგი სპეციფიკა რეალობაში რომელი კოოპერატივებიც განვითარებულია, ის საიდან იღებს დაფინანსება, საიდან განვითარდა, იქიდან დაიწყოთ, ვინ მიცა დაფინანსება? ერთხელ მიიღო დაფინანსება რაღაც საშუალებებით, მერე კიდე მეორეთ მიდის, მესამეთ მიდის, მეოთხეთ მიდის, რატო? რომელიც განვითარებულია იმაზე მიდის და რომელიც ამდენია კოოპერატივის აკეთება უნდა და ის არ ვითარდება, იმიტომ რომ ვერ დაფინანსება მიიღო შესაბამისი ვიდეო და პატრონი ვერ ნახა, ხო? და თავრობამ სახელმწიფომ უნდა აიღოს გეგმა, რომ ყველა სოფელში უზრუნველყოს აღნიშნული ორგანიზაციის შექმნა. კი ბატონო, გასაგებია. პირდაპირ დახმარება უნდა იყოს და პირდაპირ სასაზღვრო რეგიონებიდან თუ დაიწყება, თუ უკეთესია, როგორცაც მოხდება საზღვრების დაცვის მომენტიც. კი ბატონო, ეს დავამატებ უბრალოდ, ანუ წეგავს აუბრალოდ ჩემ პროგრამას და აი მართლა იმდენად მორგებულია და იმდენად განხორციელებადია ეს, რომ მეტი რო არ იქნება ამაზე უკეთესი პლატფორმა, ასე ვთქვათ, ვინაიდან უკვე პროფესიონალიზმი მხრიდან არის დათვლილი და დაანგარიშებულია. აი არ ვიცი რა იგულისხმა ჩემმა ოპონენტმა პატრიოტთა, როცა თქვა რომელიღაცა თუ ანუ ჩვენ თუ გულისხმობთ, არ ვიცი, მაგრამ
ნებისმიერი პარტია, ნებისმიერი პარტია, ანუ ის მე რაზეც საუბრობდი, ანუ ეს მცირე საწარმოების შექმნა და მინი საწარმოების შექმნა და ოჯახებზე გადაცემა, ეს არის მართლა ძალიან კარგი და დღეს დღევანდელ დღეობას რასაც მოთხოვნილებადია, ვინაიდან ის ეჯერად მოხმარების ნივთები არა აქვს, მნიშვნელობა იქნება პანდემია თუ არ იქნება პანდემია, შეიძლება პანდემიის პერიოდში კიდევ უფრო გაზრდილია და ეს ყველაფერი არის იმპორტული, ანუ ჩვენი სურვილია რომ დავეხმაროთ ჩვენ მოქალაქეებს სტარტაპის თუ ასაზრისით გადავცეთ ეს მინი საწარმოები, იმათ დავეხმაროთ ყველანაირად დამონტაჟებაში და ტრენინგებაში თუ როგორ უნდა აწარმოონ და ასევე ბუღალტრულად თუ დავეხმაროთ, იმიტომ ეს უნდა იყოს ყველაფერი კანონზომიერი რა თქმა უნდა და ამით უნდა ისარგებლოს ისევე ბიუჯეტი. აქედან გამომდინარე ის თქმა მინდა, ანუ ძალიან მორგებულია და საჭიროა და არ არსებობს სიტუაცია, შეიძლება ხა მე არ ვიზახე რაღაცა ისე თუ უბედურება და გავთქვა და რაზეც არც გინდა წარმოადგენ, მაგრამ აი ამ კრიტიკულ სიტუაციებშიც მოთხოვნილებადია ის პროდუქცია, რასაც ჩვენ იმპორტულად ვიღებთ და ყიდულობთ და ჩვენ შეგვიძლია ვაწარმოოთ საქართველოს და საქართველოსში მოსახლეობა ნახოს. ძალიან დიდი ბოდიში, იმიტომ რომ ცოტა ხრჩება ძალიან დრო, ბოლო კითხვები მინდა რომ დაგისვათ, არ შემიძლია რომ არ კითხოთ ეთნიკური უმცირესობების შესახებ, ზეგან ვახსენეთ ქართველები აღარჩებიან საქართველოში ბატონ მაორლიკმა ბრძანა და ეთნიკური უმცირესობების აქ ჩვენს რეგიონში ყოფნას როგორ ხედავთ, მათი გადაწყვეტილების მიღების პროცესში ჩართვის საკითხებს როგორ ხედავთ და მათი უფლებების დაცვისთვის ბრძოლა როგორი იქნება თქვენგან, ანუ რა იქნება თქვენი მხრიდან ინიციატივა ეთნიკური უმცირესობების ყოფის გაუმჯობესებისთვის? მოგახსენებთ, მე ფაქტიურად ხალხში არ დაბადებულ ვარ, თორე არ გავიზარდე, აქ შევიგზენი საერთოდ საუბარიც, მეგობრებიც და სანამ არ დაისვა საკითხი რომ აი არსებობენ საქართველოს ეთნიკური უმცირესობები, მე არ ვიცოდი რას ნიშნავდა ეს. იმდენად ახლო ურთიერთობა ქონდა. სომეხი იყო, ბატონო, რუსი იყო, უკრაინელი იყო თუ სხვა, მაგრამ იმ ჩემპიონში განსაკუთრებით ესენი იყო ბევრი აზერბაიჯანელები ცოტა ნაკლებად, მაგრამ ჩვენ შორის არ ყოფილა არასოდეს აი ეთნიკური უმცირესობით აი თუ გაგვესხვავებინა ერთმანეთი. რა გვინდა ერთ კვადრატულ კილომეტრში აგერ რაბათში რაბათს აღმოიხსენი ძველი ქალაქი ხო ციხესთან ფაქტიურად როგორც პირდაპირ მნიშვნელობა არის, ერთ კვადრატულ კილომეტრში არის განთავსებული მართლმადიდებლური სალოცავი, არის კათოლიკური სალოცავი, არის მუსულმანური მეჩეთი ხო, სომხური გრიგორიანული სამოციქულო ეკლესია, ეს სინაგოგა, სულ ცოტა ხო, ხუთი ახლა კიდე რამდენი იქნებოდა და ისტორიის ხარცეცხლში რამდენი დაინგრა ხო არ ვიცით ხო, მათ შორის აი ებრაელები აღარ გამახსენდა, ძალიან ბევრი მეგობარი მყავს ებრაელები, ბავშვობიდან რომ არც ვიცოდი რა თქმა უნდა ის ებრაელი თუ იყო და ან საერთოდ ებრაელობა რას ნიშნავდა. სახელმწიფოში მხოლოდ ერთი ებრაელი ახლა. ეხლა კი ერთია დარჩენილი, მაგრამ ძალიან ბევრი რომ შეიძლება არ გახსოვდეს, მაგრამ ჩემ ბავშვობაში ძალიან ბევრი იყო. იმ პერიოდში მოხდა გადინება საქართველოდან. ხო და აი რა შეიძლება, როგორ შეიძლება ქართველ ადამიანს ასწავლო ეხლა შენ თუნდაც ურთიერთობები გინდა რელიგიური კუთხით, გინდა აი ეროვნული კუთხით შეიძლება, როცა ისტორიულად 1000-წლეულების განმავლობაში საქართველოში არ ყოფილა ანტისემიტიზმი, არ ყოფილა არასოდეს არცერთი რელიგიის დევნა, არ ყოფილა არცერთი არანაირი შევიწროება, სუნათი აღმაშენებელი, შედიო დავით აღმაშენებელი შედიოდა და მათთან ერთად განიხილავდა ყურანს ხო? შესაბამის სულ რამდენიმე წლის წინ ქონდა კონფლიქტი რეგიონში ბატონო ოლეგ. კი ბატონო. მინარეთის ამბავთან. მინარეთის ამბავთან. ეს მინარეთი არ დასრულებულა, მხოლოდ შემდეგ იყო მეჩეთი და მოდი ეს დაიწყო და საიდან დაიწყო და რატო დაიწყო, რაში ჭირდებოდა, ვინ იყო, ვინ იყო, ვინ გაახმაურა, ვინ დადგა იქ, ვის რაში ჭირდებოდა ეს და მერე სად აღმოჩნდა ეს პიროვნება? ეს იყო კარგად გათვლილი. უბრალოდ რეალობაში გამოიყენა შესაბამის მაშინ სპეცსამსახურმა, რომ პიროვნება წარმოეჩინა, შეექმნა ახალი მებრძოლი ერისთვის და ვერ არსებობდა. არას როგორი არის თქვენი მიზანი? რა არსებობდა, როგორ შეიძლებაობდა, მე ხა აღარ მინდა იმ პერიოდს დავუბრუნე, რამოდენიმე მეტრიანი ობიექტი გადაიაროს 200 კილომეტრი და შესაბამის სამსახურმა არაფერი არ გაიგონ და არაფერი არ იცოდნენ, ხო? ეს არის ჩვეულებრივი მომენტი. არის მოწმე ადამიანი ამ კუთხით? აქვს მას კანონით უფლება? მაშინ თუ აქვს კანონით უფლება, ნუ შეუზღუდავთ იმას, იმიტომ რომ ფაქტიურად ის რაზეც იყო მიმართული, ის მაინც გაკეთდა. არის ხო რაღაც სადავოები, უნდა იყოს შესწავლილი, არის მართლმადიდებლური, იმის ნიადაგზეა რაღაც აუცილებლად უნდა მოხდეს რაღაც შეთანხმება და ეთნიკურ უმცირესობებზე კითხეთ, შემდეგ რელიგიოზე გადავარდეთ, მაგრამ ეთნიკურ უმცირესობებზე კითხეთ, ძირითადად სომხები დასახლებულია ჩვენი რეგიონი, ამ მათთან დაკავშირებით რა ინიციატივა გექნებათ მათი ინტეგრაციისთვის? პირველი ინტეგრაციაზე ვსაუბრობთ უკვე 20 წელი. რით ვერ მოხდა ეს ინტეგრაცია? ეს არის პრობლემა, რომ 20 წელი საუბრობდა ვერ მოხდა.
ინტერესი უნდა კონდეთ იმათ, უნდა შეისწავლო, პირველ რიგში უნდა დავეხმაროთ ენა შეისწავლო, მერე მოხდეს მათი დასახმება უკვე სახელმწიფო სტრუქტურებში, სანამ სახელმწიფო ბოლოს უნდა იყოს ჩამოყალიბებული ასე რომ ქართული ენა უნდა იყოს სახელმწიფო ენა. ვიზახით ამას რეალობაში არ ხდება ზოგიერთ რაიონებში, ხო? ამით კი უნდა ვაიძულოთ გინდა თუ არას, თუ გინდა და ინტერესი უნდა იყოს, კი და დასაქმე მოდი გასწავლი, მიიღე შესაბამისი განათლება. ძალიან ბევრი ვიცი ახლა სომხები, ვინც მეულები ახლობლები, ჩემი შვილი უნდა მივიყვანო ქართულ სკოლაში, რომ ქართული განათლება მიიღოს პარალელურად, უნდა ასწავლო აუცილებლად თავის ენა, იმიტომ რომ ეს არანაირად არ შეიძლება ვინმე შეუზღუდო პირი. ანუ რომ ენის სწავლები თუნდაც აუცილებელია, სახელმწიფო ენის სწავლები თუნდა დაიწყოს ეს და ჩვენ უნდა შევინარჩუნოთ ყველა ვინც საქართველოში ცხოვრობს, იმიტომ რომ საქართველოს ხიბლი მაღაშია რომ არის მრავალეროვანი და ჩვენი კულტურაც, ჩვენი აი სტუმართმოყვარეობაც იმდენად მდიდარია, რომ აქ ჩამოსული ადამიანი გაოგნებულია. ეს ხო მარტო ქართული არის, ესე ნაზავი, ხო ძირითადი ქართულია, მაგრამ ხო ნაზავია იმ სხვა მცირეერებმაც, ვინც არის ჩვენთან სხვა, იმათაც ქართულიდან გადაიღეთ, ჩვენც იმისგან გადავიღეთ რაღაც და შეიქმნა რაღაც კოლორიტი, რომელსაც ქვეყანა აი ვინც კი ჩამოდის, ყველა აღფრთოვანებას ვერ მალავს აგენალობინა. კი ბატონო, ეთნიკური უმცირესობების საკითხს მე თქვენთან მიჩაღო, თქვენი ხედვა როგორია მათი ინტეგრაციის? კი ბატონო, სურათო ეთანხმები პატრიოტთა, ვინაიდან ფიქრობ რომ თუ არის საუბარი ინტეგრაციაზე, აუცილებლად უნდა იყოს ეს ენის ბარიერი არის ყველაზე რთული მომენტი ადამიანთან ურთიერთობაში. ხო, თუ გვინდა რომ ინტეგრაცია მოხდეს, ერთ ენაზე უნდა ვისაუბროთ ჯერ პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ან უნდა იყოს მშობლიურივი და აქედან გამომდინარე ფიქრობ, რომ სახელმწიფო უნდა ერეოდეს ისეთ დონეზე, რომ თუ ადრე არსებობდა სიტყვაზე ენის პალატა ან დაგვარი რაღაცა ორგანიზაციები, ასეთი ორგანიზაციები უნდა იყოს და ძალიან აქტიურად იმ კონკრეტულ ლოკაციებზე, სადაც არიან ეთნიკურად დასახლებული არაქართველები, უნდა ხდებოდეს ქართული ენის შესწავლა. ვინაიდან რომ არ არსებობს, როცა ადამიანი ქართულად ლაპარაკობს, ორი ადამიანი შეიძლება ზუსტად კონფლიქტის და რაღაცა უკმაყოფილების სფერო იყოს, ზუსტად ის, რომ არა სხვადასხვა ენაზე მოსაუბრე ადამიანები ერთ მიწაზე, ასე ვთქვათ რა. და აქედან გამომდინარე, ჩვენ რა თქმა უნდა ნებისმიერ მათ წარმომავლობას, მეთინკურ წარმომავლობას პატივი უნდა უცხოთ და ასეც ხდება. ჩვენ ვერ გვასწავლეს ვერავინ პატივისცემას ქართველებს, თუ სიტყვაზე ლაპარაკობთ ეთნიკურად ქართველებს, ვინაიდან ჩვენ სისხლში გვაქვთ ის სტუმართმასპინძლობა და ის თავდობლობა ვერავინ ვერ გვასწავლეს ნამდვილად, ვინც არ უნდა გვეძახოს. აქედან გამომდინარე, ჩვენი სარწმუნოებას გვეუნება პირდაპირ, რომ პატივი უნდა ცდეს ნებისმიერ სარწმუნოებას. ჩვენ მაგისწავლა ჩვენი სარწმუნოება რომელია? მართმადებელია, ჩემი მესაუბრო ამ შემთხვევაში ქართულზე, ხა ზოგადად ყველაზე გავრცელებული რაც არის ამას საუბრობთ, თორე გვაქვს ანუ ქართული დომინანტ რელიგიაზე. ბატონო, დომინანტ რელიგიაზე, ანუ რაც უფრო უმრავლესობა რაც არის გავრცელებული საქართველოში, თორე არის მრავალი რელიგიის წარმომადგენელი. დომინანტი მაინდა მაინც შეესაბამება იმ რეალობას. კი ბატონო, დომინანტი კი ამ შემთხვევაში მაგ კუთხით თუ წავიყვანთ, კი ბატონო, დაგეთანხმებით, ვინაიდან და დომინანტი არ დომინანტი. კი ბატონო, უმრავლესობა, ხო? ახლა არ მოგწოს თქვა დომინანტი. დომინანტი ნიშნავს, რომ რაღაცაზე რაღაც მაინც გავლენას ვახდენთ, რადგან მეტნი ვართ, მაგრამ მაგნაირ რაღაცა არ ხდება, ვინაიდან არ ხდება, მე ვერ ვაღიარებ მაგ ფაქტს, იმიტომ რომ ჩვენ მაშინ ვინც მაგას აკეთებს, ის არ არის მართლმადიდებელი, ვინაიდან მართლმადიდებელს პირდაპირ უწერია, ეუბნება ჩვენი საფთო წერილი, რომ პატივი უნდა ცენ ნებისმიერ სარწმუნოებას. აქედან გამომდინარე, მე ვერ ხედავ რამე პრობლემას. ერთადერთი რაც შეიძლება ინტეგრირების პირველი ნაბიჯები არის, რომ ვასწავლოთ ქართული ენა კარგად, ისწავლონ და მე დარწმუნებული მონდოლებმებულია ის ხალხი, ვინაიდან ჩვენთან ერთად ცხოვრობს და არ უნდა დაუკარგოთ მათი ტრადიციები, პატივი უნდა ცეთ, მაგრამ პირველ რიგში არის ენა აუცილებელი, რომ საუბარი ეს პრობლემა დავასრულებ თუ შეიძლება. უბრალოდ ცოტა გამექსა კიდევაც აზრი, მაგრამ იმის თქმა მინდოდა, რომ გვაქვს რეგიონები, განსაკუთრებით ჩვენ მხარეში არის ეთნიკურად სომხები უმრავლესობა და უბრალოდ ისიმ ახსნა მინდოდა, რომ ეხლა შეიძლება ყველას ვერ მოთხოვა, ხო ჯოხით ვერ დადგები და ისწავლეთ ორი ასე გიზამ ორიენტაციის რაღაცა. რა თქმა უნდა, მაგას არ ვიზახი. ანუ უნდა შეთავაზო და ყველანაირი პირობა არსებობდეს, ანუ იმდენად კომფორტული უნდა იყოს მათთვის ეს ენის სწავლა და საჭიროებას მოითხოვს, რომ ისწავლოს. და არის კიდევ შემთხვევები, მაგალითად ახლა მოხუცი ვერ ასწავლე 70 და 80 წლის კაცო გამოიყვანდა მასაც უთხრა ასწავლე, მაგ შემთხვევაში არა, მაგრამ უკვე შვილიშვილს რო ეცოდნება, ახალგაზრდათაობას რო ეცოდინება, ამ შემთხვევაში უკვე ელემენტარული დონეზე კონფლიქტიც არ იქნება, ვინაიდან ჩვენ უკვე ბევრი საერთობო გვაქვს, ბევრი საერთო საზმაკაცო სამეგობრო და ასე შემდეგ. ბოლო კითხვა, ბოდიში, ბოლო კითხვა, თუ პარლამენტში შეხვალთ ვისთან ხედავთ ალიანსს, ვისთან ითანამშრომლებთ, ბედნიერ ამ ლეგ თქვენი დაიწყოთ, ვინ იქნება თქვენი სამომავლო თანამშრომლობის
ვის მივიღებთ ალიანსში თუ ვისთან შევარ? ვისთან შეგიძლიათ ალიანსი? ჩემი სურვილია რომ ვისთან თანამშრომლობა შეგიძლიათ? ჩვენ შემოგთავაზონ პირიქით ჩვენთან სათანამშრომლობა შემოშლა. პირადად თქვენ არ გქონთ რაღაცა თანამშრომლობის სურვილი? სურვილია რა ვისთან არა ამ ეტაპზე, იმიტომ რომ ჯერ არ ვიცი, ჯერ გასავლელია ბევრი გზა, მე რომ უნდა შევხედოთ თანამშრომლობის ვის რა თქმა უნდა ვისთანაც იქნება მეტი თანხდენა პოლიტიკური ხედვის. Ну იქ რაღაც კი იქნება ახლა ყველაფერი შეიძლება ისე არ დაემთხვეს, მაგრამ რეალობაში ვისთანაც უფრო მეტი თანხმდება იქნება პოლიტიკური ხედვის ალბათ. ბუნებრივია თანხმდრავისთანაც იქნება, მათთან იქნება ალიანსი, უბრალოდ კონკრეტული პოლიტიკური პარტიების დასახელება თუ შეგიძლიათ. ამ ეტაპზე ვერ. კი ბატონო. თავშევიკავ. კი ბატონო, მე ვიტყვი უბრალოდ კონკრეტული მაგპასოხზე ასე პირდაპირ არ გიპასუხებთ, მაგრამ ჩვენი პარტიის წარმატების შემდეგ გამეხარდებოდა უბრალოდ ქართული მაშის წარმატება, იმე პირდაპირ ვასახელებ. მადრო. აი, შემოგთავაზეს მე. ბატონო, მაგრამ ახლა ვისი არ ჩამეთვალოს რომ ვინმეს აქვე უთანხმდება განგებაში თანამშრომლობა. მაინც განხილვის თემა არის ესა და ბატონო, მე ვიძახი ამ გადმოსახედიდან, ამ გადმოსახედიდან ჩვენი წარმატების შემდეგ გამეხარდებოდა ქართული მაშის. კი ბატონო. ალიანსი რანუ წარმატება გამიხარდებოდა ვით მაგას ვიცით. თანამშრომლობა თუ გაგრძელდა იგივე შეხედულებები რაც ჩვენ გვაქვს და ის ჩვენთვის დოგმატური შეხედულებები რაც ჩვენ გაგვაჩნია თუ შევხედავთ რომ პარლამენტი შიგნით არსებობენ ანარი ადამიანები ვინ ჩვენაირად ფიქრობენ და ჩვენაირად გეზიობთ რა თქმა უნდა იმათთან გავერთიანდებით. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის, სამწუხაროდ ამოგვიწერეთ. და წარსულიც დააძლევს ამას ხელს, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ხა წასულში უკვე ამოიწერეთ ჩვენ საერთოდ დროს სამწუხაროდ, ჩვენს მსმენელს და მაყურებელს უნდა დავამშვიდობოთ, გეტყვით რომ ჩვენთან სტუდიაში იყვნენ ახალციხე ატიგენი ასპიძა ბორჯომის მაჟორიტარულ ოლქში წარდგენილი მაჟორიტარობის კანდიდატები ბატონი ოლექსანდროშვილი და დავით გოგიჭაიშვილი, გემშვიდობებით, მადლობა რომ იყავით ჩვენთან. მადლობა თქვენ. აიხარ.